საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი რუსეთთან ფრენების აღდგენას არ ემხრობა. სალომე ზურაბიშვილის განცხადებით ქართული ოცნების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით გაუგებარია. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ფრენების აღდგენის მაგივრად თავრობა უნდა ზრუნავდეს ქვეყნის რეპუტაციაზე, კატეგორიულად პასუხობდეს ქვეყნის მიმართ გაჟღერებულ ბრალდებებს. მისი თქმით, ვერ გაიზიარებს არგუმენტს, რომელსაც მართველი გუნდის წარმომადგენლები იშველიებენ იმ პოზიციის გასამყარებლად, რომ თითქოს ეს რუსეთში მცხოვრები ქართველების პრობლემები შემსუბუქებას ემსახურება. Იმ დროს, როცა ყველა ჩვენი პარტნიორი ქვეყანა სიტყვით თუ საქმით მაქსიმალურ სოლიდარობას უცხადებს უკრაინის თავდადებულ ბრძოლას, ჩემთვის და დარწმუნებული ვარ საზოგადოების უდიდესი ნაწილისათვის თავრობის და მმართველი პარტიის პოზიცია რბილად რომ თქვათ გაუგებარია. ვერ გავიზიარებ არგუმენტს, რომელსაც იშველიებენ ამ პოზიციის გასამყარებლად, ანუ ვითომც ეს რუსეთში მცხოვრები ქართველების პრობლემების შემსუბუქებას ემსახურებოდეს, თუნდაც იმიტომ, რომ თვეების განმავლობაში ჩემი ყველა მცდელობის მიუხედავად ვერ მივახციე შედეგს მოქალაქეობის მინიჭების კრიტერიუმების გამარტივებასთან დაკავშირებით საკითხზე, რომელიც ყველაზე მეტად აღელვებს უცხოეთში და მათ შორის რუსეთში მყოფ ჩვენს თანამემამულეებს. ამ დროს თუ რაიმე გვახსოვს რუსეთის უკვე მოძველებული ხრიკებისა, უნდა გვესმოდეს, რომ კრემლი ასეთ თემებს მაშინ გამოაგდებს, როცა იმედი აქვს, რომ რაიმე ბზარს გააჩენს ჩვენსა და ჩვენს დასავლელ პარტნიორებს შორის. ამის დაშვება დაუშვებელია. ამის მაგივრად, როგორც არაერთხელ უკვე მოვუწოდემ თავრობას, აუცილებელია სერიოზულად იყოს შესწავლილი რუსეთის მოქალაქეების შემოდინების საკითხი ყველა თავისი სოციალური და პოლიტიკური პარამეტრით, რათა საზოგადოებას გაუჩნდეს განცდა, რომ მისი ეროვნული ინტერესები და უსაფრთხოება გათვალისწინებული და დაცულია. გვჭირდება რეგულაციები, სამუშაო უფლებების, ბიზნესის რეგისტრაციის, საკუთრების შეძენის თუ რუსულენოვანი სკოლების გახსნის საკითხთან მიმართებაში, ასევე ფრენების აღდგენის მაგივრად თავრობა უნდა ზრუნავდეს ქვეყნის რეპუტაციაზე, კატეგორიულად პასუხობდეს ქვეყნის მიმართ გაჟღერებულ ბრალდებებს. საქართველოს გზით სანქციების გვერდის სავლის შესახებ, ეს ყოველივე მოითხოვს სერიოზულ სახელმწიფოებრივ მიდგომას და ბრალდებების უარყოფას, რომელიც იქნება კატეგორიული და ფაქტებით გამყარებული.